ბატონო ილია, ადამიანებს რომლებსაც დღეს ეშინიათ, ყველაზე მეტი შიში სად არის, რომელ სფეროშია? პირველში უნდა გავითვალისწინოთ ფონი, რომელიც გვაქვს, იმიტომ რომ ფონი აპროოცირებს იმ სირთულეებს, რაც ჩვენში არის. და დღევანდელი ფონი არის პირველ რიგში დაკავშირებული რა ჯანმრთელობასთან, სიცოცხლესთან, გადარჩენასთან და ბუნებრივი შიშების ამ მიმართულებით არსებობს. იმისთვის რომ შიშის ბუნება კარგად გავიგოთ, მის არს უნდა ჩავწვეთ პირველ რიგში, რომ ნებისმიერ ემოცია და მათ შორის შიშის არის ფოსტალიონი. რომელსაც მოგ შეტყობინება იმის შესახებ, თუ რა ხდება შენ ფსიქიკაში. შიში ამ შემთხვევაში გატყობინებს შენი რა საჭიროება არის საფრთხის ქვეში. ნახეთ, გეშინია იმის, რასაც შეუძლია რომ წაგართვას შენი ფუნდამენტური მოთხოვნილების და აკმაყოფილების საშუალებები. აქედან გამომდინარე, ნახეთ, ეს ჩვენ გაგვიყვანს, როდესაც ჩვენ ვაცნობიერებთ ჩვენ შიშებს, ეს ჩვენ გაგვიყვანს იმაზე, რა გჭირდება ახლა, რა აკლია ჩვენ ფსიქიკას, რისკენ უნდა მივმართო ჩვენი რესურსები. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შიშის გაცნობიერებას, მის მიღებას. მეორე ნაწილი, მეორე ეტაპი არის ის, რომ ჩვენ გქონდეს ემოციური, ჯანსაღი ემოციური დამოკიდებულება შიშის მიმართ. ანუ შიში მივიღოთ. ანუ ფოსტალიონი, რომელსაც მნიშვნელოვანი შეტყობინება მოგვიტანა, რა ხდება ჩვენ ფსიქიკაში, ეს შეტყობინება ავიღოთ, წავიკითხოთ და ნუ ფსიქოლოგია ამბობს, რომ 6 წამი სჭირდება იმისთვის, რომ ჩვენ ჩვენი ემოცია აღვიქვათ, წავიკითხოთ და ამაზე რეაქცია მოვახდინოთ. უსაფუძვლო შიშები. კი ბატონო, უსაფუძვლო შიშები არის, როდესაც ეს არის გაზვიადებული, როდესაც ეს არის არაადეკვატური. თუმცა კი არაადეკვატური აქ ბჭყალებში, ერთად უსაფუძვლო შიშები ჩვენ გვეუბნება, რომ ძველი შიშების გახსენება ხდება. აი მაგალითად ლალი მახსენა წყალთან დაკავშირებით. ხო, მასხლის ეშინია, იმიტომ რომ მას ახსენდება ის დისკომფორტი და ტკივილი, რაც განიცადა თავის დროს. ო, მაგრამ ეხო დელფინივი გადალახა, დელფინივი დასაცურა. კი ბატონო, ესე იგი ის ჭრილობა მორჩა, ანუ ის პკივნეული ადგილი, რომელიც არსებობდა, ეხლა აღარ არის პკივნეული, ვისაც ეს არ არის გადალახული. უნებლიე ჩება შეეხო და მან ტკივილი იგრძნოს განა, იმიტომ რომ შენ ადგინი, არამედ მას გაახსენდა ძველი ჭრილობა. და მნიშვნელოვანი არის რა? ემოცია ერთის მხრივ და მეორე ემოციის მიმართ ჩემი დამოკიდებულება. შიში და რა დამოკიდებულება მაქვს შიშის მიმართ და ძალიან საინტერესო ტენდენციები იყო აქ ძალიან ყურადღებით უსმენდი. აი მაგალითად ნანიკომ ძალიან ზუსტად თქვა და სწორედ მიხვდა რომ მე მეშინია შიშის. ანუ ეს არის ყველაზე საშიში ჩემთვის. კი ბატონო, ანუ მას განა არ აქვს შიში, მას შიშის შიში აქვს და შიშის შიშმა ენის გასატეხივით არის. მას ჩამოაყმა კონკრეტული ხასიათი. და ამ ხასიათს ჩვენ ვეძახით კონტრფობიურ ხასიათს. როდესაც შიშის იმდენად გეშინია, რომ თავად მიისწრაფი იმისკენ, რა საშიშია.